გამარჯობა. მე გახლავართ მეორე სათხერის მეორე საჯარო სკოლის მეორე კლასის მოსწავლე თათია გაბაძე. წარმოგიდგენთ თამარი ფხაკაძის როგორ მიაჭრია ქონდრის კაცმა თავი მთვარეს. დაბურულ ტყეში ქონდრის კაცი ცხოვრობდა. ერთის მაგივრად ხუთი სახელი ერქვა, სადიც ერთის ნაცვლად შვიდი წყვილი და ნაჩოგლი მიირთმევდა. მადლობა სრვაჯელი ხდი და ბოდი ცხრაჯელ სახალწლოდ კი 12 ნაძვის ხეს დგამდა. მე რომ არ ვთქვა, შენითაც მივხვდები, ძალიან უცნაური ქონდრის კაცი იყო. ერთხელ სწორედ ახალ წელს ქონდრის კაცმა ქონდრის კაცების საახალწლო მედლიზე წასვლა გადაწყვიტა. ვერ წარმოიდგენ, რა სამზადისი გააჩაღა. ბაზარზე ზუსტად 11-ზე წავიდა, 13 მოსასხამი იყიდა, იმდენი ბრტყიალა ქუდი შეიძინა, ვერ დაითვლიდი ბოლოს 20 წყვილი ფეხსაცმელიც დამატა და შინისკენ გასწია. არც კი მკითხო მეჯლისზე წასვლის წინ რამდენჯერ ჩაიხედა სარკეში, ხოდა ბოლოს აირა აზრი მოუვიდა თავში. მოდი კეთილფერია, ანგელოლასთან შევირბენ და გთხო ცოტათი გამამაღლოს. ფერია ახლა საახალწლო სურვილებს ასრულებ და უარს არ მეტყვის, კარგი იქნება. მეჯლისზე სხვებზე მაღალი თუ ვიქნები. ქონდრის კაცმა კარი გაიხურა და ფერია ანგელოლასკენ გაეშურა. აბა ძვირფასო, შენი სახელი მითხარი, უთხრა კეთილმა ფერიამ. კოკატუნა კოკაცუნა ხახვის ქუდა კაკლის ქუდა თხილუცა, ჩამოთვალა თავისი სახელები ქონდრის კაცმა. მას ხომ ერთის მაგივრად ხუთი სახელი ერქვა. ამდენი სახელი რა საჭიროა გაუკვირდა ფერიას, მაგრამ რა კი საახალწლო ძალიან ბევრი საქმე ჰქონდა, სწრაფად დაამატა. აბა მითხარი, რა სურვილი აგისრულო ძვირფასო კოკატუნა კოკაცუნა ხახვის ქუდა კაკლის ქუდა და თხილუცა. მიდა უფრო მაღალი ვიყო, მიუგო ქონდრის კაცმა. ეგ ძნელი არ არის, როდესაც აქედან გახვალ თვალები და ხუჭე და ხმამაღლა თქვი. აბალე ბაბალე ხაბალე, მერე თვალები გაახილე და უკვე გამაღლებული იქნები. გახარებულმა ქონდრის კაცმა რვა მადლობა და ექვსი ნახვამდის უთხრა ფერია ანგელოლას. მერე გარეთ გამოვიდა, თვალები და ხუჭა და ხმამაღლა წარმოთქვა. აბალე ბაბალე ხაბალე, ის იყო თვალები უნდა გაახილა რომ გაიფიქრა. ერთხელ თქვა რას მიშველის, მოდი კიდევ 10-ჯერ ვიტყვი ამჯადოს ნურ სიტყვას და აი მაშინ კი ნამდვილად სხვებზე მაღალი ვიქნებიო, თქვა ქონდრის კაცმა. ასეც მოიქცა, კიდევ 10-ჯერ თქვა აბალე ბაბალე ხაბალე და თვალები გაახილა. რომ იცოდე რა ხდებოდა, ქონდრის კაცი იზრდებოდა და იზრდებოდა, იზრდებოდა და იზრდებოდა, ჯერ ნაძვების სიმაღლე გახდა, მერე ნაძვებზე მაღალი, მერე მეფის ციხე კოშკს გაუტოლდა, მერე მეფის ციხე კოშკი წელამდე სწდებოდა, მერე მთებზე მაღალი გახდა, მერე მთები კოჭებამდე სწდებოდა, მერე ღრუბლებამდე მიაღწია და ბოლოს თავი პირდაპირ მთვარეს მიაჭირა. ვაი ვაი, შეშინდა ქონდრის კაცი გოლიათი. ეს რავქენი, ჯადოს ნურის სიტყვები მარტო ერთხელ უნდა მეთქვა. მიშველეთ, მიშველეთ, კიდევ კარგი კეთილმა ფერია მისი ხმა გაიგონა. სასწრაფოდ აიქნია ჯადოს ნური ჯოხი და ქონდრის კაცი გოლიათი ის დააპატარავა. დიდი მადლობა, უთხრა ფერია ანგელოლას ქონდრის კაცმა. მერე ის კიდევ 7-ჯერ უნდა ერთქვა. მადლობა, რომ სასწრაფოდ გადაიფიქრა და ქონდრის კაცების საახალწლო მეჯლისისკენ გასწია.